გამარჯობა, ჯავა. გამარჯობა. მოდი აბა. მოგვიყევი. რაზე ხუმრობს მსოფლიო? ტრამპზე, დონალდ ტრამპზე ხუმრობენ, გლობალურ დათბობაზე ხუმრობენ. Морик принце, რომელიც დაიბადა ბრიტანეთის სამეფო ოჯახში, სამწუხაროდ მიშა პატარა ქვეყანა ვართ. ხო. და სოფლიოს იუმორისტული შოუები ყურადღებას არ გვაქცევენ, თორემ ჩვენს პოლიტიკოსებს მონდომებას ვერ დაუკარგავთ, ბიჭები თავის მაქსიმუმს დებენ ხარ. Ну, ნახოთ. კარგი, მოგვიყევი, მეხუთე ადგილზე ვინ გავიდა? მეხუთე ადგილზე გავიყვანე ღამის შოუს წამყვანი, ჩვენი კოლეგა და უბრალოდ კარგი ადამიანი, სტეფენ კოლბერტი. ასეთი ხუმრობით. მეგობრებო, ძალიან მიყვარს ნიუ-იორკი, იმიტომ რომ ის არ არის ვაშინგტონი. ყველაზე ცუდი სიყვარულის ახსნა, რაც მომისმენია. ეგრეც ვერ იტყვი, ბიშა, საინტერესო მიდგომაა, დაუკვირდი. ამ ლოგიკით ქართველებს 200-მდე სახელმწიფო უნდა გვიყვარდეს მსოფლიოში, იმიტომ რომ მსოფლიოში არის დაახლოებით 200 სახელმწიფო, რომელიც არ არის რუსეთი. Ага. Ну, титквиз религия. ყველა სიყვარული ერთის გარდა. ჯავა, მე-4 ადგილი. 7 მაისს ამერიკაში აღინიშნა მასშტაბლების დაფასების დღე. ჯიმი ფელონმა საკუთარი შოუს ჩაწერაზე დაპატიჟა მხოლოდ მასშტაბლები და ასეთი ხუმრობაც თქვა. მასშტაბლებს მხოლოდ 3 რამ უყვართ უფრო, ვიდრე მასშტაბლების დაფასების დღე. ივნისი, ივლისი და აგვისტო. ხო, ალბათ. მოსავლეებსაც პრინციპი. დღეს ბახტაძემ უკეთი ხუმრა მასავლებლებზე. ჩემთვის ძალიან მძიმეა იმის მოსმენა, რომ პედაგოგების ხელფასი საქართველოს საშუალო ხელფასზე დაბალი ყოფილაო. მოკლედ, მამუკა ბახტაძე, ჯიმი ფელონი 1-0. კარგი, მაშინ მესამე ადგილი. ბრიტანეთის სამეფო ოჯახში კიდევ ერთი პრინცი დაიბადა, რომელიც ტახტის რიგით მე-7 მემკვიდრეა. ანუ მასზე წინ 6 ადამიანი ელოდება ტახტზე ასვლას. ამ თემაზე სეთ მეიერსმა თავის შოუში თქვა, უბრალოდ იხუმრა. მეგან მარკლი და პრინცი ჰარი ბიჭის მშობლები გახდნენ, რომელიც ტახტის რიგით მე-7 მემკვიდრე იქნება, რაც მე თუ მკითხავ, დიდი უსამართლობაა. ბავშვმა 6 ადამიანი როგორ უნდა მოკლას? სხვადასხვა ტახტზე ვერ ადის, ხო? ჰა, ჩემი აზრით სატუტუნო არაფერი აქვს პატარა პრინც ჯავახ, აბა იმან რა თქვას, რა ქვია, პრინცმა ჩარლზმა. 70 წლის არის კაცი და ისევ პრინცი რო არის. დაელოდება. ცოტა სევდიანი ისტორია არის, მიშა, წარმოიდგინე. თეთრ ცხენზე ამხედრებული პრინცი რომ მოდიხარ. ხო. და გეჭხუბებიან. შენთვის არ შეიძლება ექიმმა ხო გაგაფრთხილა. ოკეი, ეიჯიზმის დღიური დოზა იყოს ეს. გადადი მეორე ადგილზე. როგორც ვიცით, ამერიკაში 2 თვის განმავლობაში იძიებდნენ დონალდ ტრამპის შესაძლო კავშირს რუსეთთან. აჰა. როგორც იქნა ამ საგამოძიებო კომისიამ დაასრულა მუშაობა. დადო დასკვნა და ეს დასკვნა გადაუგზავნა ამერიკის გენერალურ პროკურორს. გენერალური პროკურორი უნდა მისულიყო კონგრესში და კონგრესმენების შეკითხვებისთვის ეპასუხა ამ დასკვნაზე. აჰა. და არ მივიდა. ხა. ვერ შეთანხმდნენ რომ ფორმატზე შეკითხვების დასმის ფორმატზე. ამ კორდენმა, ჯეიმს კორდენმა საკუთარ შოუში თქვა: გენერალურმა პროკურორმა ვილიამ ბარმა განაცხადა, რომ არ მივიდოდა კონგრესში შეკითხების დასმის ფორმატზე შეუთანხმებლობის გამო. უფრო კონკრეტულად კი, მას არ მოსწონდა ფორმატის ის ნაწილი, სადაც დაუსვამდნენ იმ შეკითხვებს, რაზეც უნდა ეპასუხა. Ну, აი ფორმატი არ მოსწონდა შეკითხვების დასმის. ოპოზიციამ პარლამენტში რო დაიბარა, გახარიამ ყავაზე დამპატიჟონო, რომ თქვა, ხო გახსოვს ეგ? გახარია ბარი 1-0. საქართველოს აშშ 2-0. პირველ ადგილზე რა ხუმრობა გავიდა ჯავახი? მომიგე, ფაქტობრივად. პირველ ადგილზე ასეთი ხუმრობა: ლარი თავისით გამყარდება. მოკლედ, მეთანხმები, რომ ქართველები ყველაზე მაგრად ხუმრობ მსოფლიოში. დღეს გეთანხმები, მიშა. მაგრამ შემდეგზე უკეთ მომზადებული მოვა. Ну, ნახოთ ეხა, შენც კარგი კამანდა გყავს, მაგრამ ჩემებიც მაგრები არიან. აგობა.
Абат, арматеус гисуреб, да, че самкарос гадауши. Мы вам мишам шунда зеда, ту гиндат нахот, чуани видео би, да лайкет, чуани пейджи. Ту ар гиндат нахот, майз да лайкет на видео би, рум чайр тума туалеби да хот.